იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. პრომო გოგონები. ქალო რა, ტვინში სისხლი მექცევა მართლა რა, ყველა ამომიწყდეს თუ ეგრე არ იყოს რა. ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ესეთი მაგარი აქცია გვაქვს და შეიციდოს და არავინ არ მოდის ქალო ჩვენთან, არ და ვილაპარაკობ და ვილაპარაკობ, ვილაპარაკობ და ვილაპარაკობ, ვილაპარაკობ და ვილაპარაკობ. ხო და ბევრს ხო ლაპარაკობ, იმიტომ არ მოდის არავინ, ლელა. ვაიმე შეგველ ხო კერა შენ რა გველაძუა ხარ ხო ვიცი მე არა და შენც ხომ ჩვენ მოდის რომ ჩემი ბრალი არ არის ეგ. ვერ ხედავ როგორი კონკურენტი მოგვიყვანეს აქ, ყველაფერი ამოყიდა ქალო ვაიმე რანაირად პროსტო და ეხლაც გაბრძანებულია. ეგ პატარა შავი გასლიკული რაღაცანაირია თან, რაღაცანაირი. წაბრძანებულია რომ მოიტანოს ეხლა და კიდე თავიდან შეავსოს თავისი დახლი რომ ლამაზად ქონდეს ყველაზე ლამაზი დახლი. ისე მართლა ვინ მოგვითრიეს და ვინ გაგვიყენეს აქ რა უბედურებაა, ვინ გაგვაკოტრა რა. შენ არ ინერვიულო ჩემ მოშილაკები ანო ლამაზმანო. შენ არ ინერვიულო სულ მალე მონოპოლისტები გავხდებით მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ, ლელა და თამო. უბრალოდ რაღაცა სტრატეგიული გეგმები გვჭირდება, ლოლიარული მარკეტინგი უნდა ვაწარმოოთ. აი რაც გინდა ის აწარმოე, ოღონდ ლევების გარეშე შეგიძლია რომ აწარმოო? ვაიმე რა ცალტვინა ხარ, რა ცალტვინა ხარ რა. მოდი სხვა რამეზე გადართე ეგ ტვინი, კაი, იმაზე იფიქრე, როგორ გვჯობნის ის შავი კატა. რა ვიცი, ეტყობა აქვს ამ გოგოს რაღაცა მომხიბვლელობა ისეთი, ისე გაპრანჭულია, ლამაზია და მაგიტო ალბათ ეყიდება რა. კალო, შენ ვის სილამაზეზე ლაპარაკობ? აა. კალო, შენ ხო არ გაგიჟდი ეხლა მართლა? კაი, როგორ შეიძლება რომ ვინმე სილამაზეზე ილაპარაკო საერთოდ? შენ ხო იცი რომ ყველაზე ლამაზი ხარ ლამაზებს შორის. აი ყველა მომიწყდეს პლანეტებს შორის რომ მოეწყოს სილამაზის კონკურსი, შენ მიიღებ ყველაზე ულამაზესი ლამაზი ქალის ტიტულს. აუ რა მაგარი გითხარი ხო, ყველაზე მაგარი ვარ რა. იცი როგორი კომპლიმენტი მითხარი? ყური მომჭრა. რაღაცნაირად. გველაძუა ხარ შენ რა. აბა პასკები შეიძინეთ უგემრიელესი პასკები. მეგობრებო მობრძანდით თუ თქვენ შეიძინეთ 35 ცალ პასკას მიიღებთ კონტეინერს სააღდგომო კვერცხებისთვის და ჯეჯილს. მეგობრებო მობრძანდით აღდგომა ახლოვდება ეს ბრწყინვალე დღესასწაული. აუ აი ხლა მივალ და ყანყრატოს გამოვაცალი ყველაფერს აფიცავ. მიდი, მიდი, ოღონდ არ დაელაპარაკო, ისე გამოაცალე. მიდი. მივიდე მართლა? მიდი. ხო, იმზადე. სალამი. გამარჯობა. აუ იცი რა მაინტერესებს? ანუ ესე ყველაფერს რო ყიდი, რამე საიდუმლოებებს ფლობ? არა გოგო, რა საიდუმლო უნდა მქონდეს? ჩვენ ისეთი პროდუქცია გვაქვს, უგემრიელესი, თითებს ჩაიწყება და აი ესე იზამ რო შეჭამ. და მეც ერთი სული მაქვს რომ დავამთავრო სამუშაო დღე და ჩემი გრაფიკი, რომ აი ეს უგემრიელესი პასკა მივიცვა სველი რაღაცები ცუკატებით გამოტენილი რა, ერთი სული მაქვს. მართლა? გინდა რომ გაქვთ სხვა რაღაცებიც გაქვთ? კი, და ეს ყველაფერი როდია? ჩვენ გვაქვს უგემრიელესი პასკები. აუ, ყველა ამოგიწყდეს თუ არ მაჭამა ეხლავე. მიდი ეხლავე, მიდი. უნდა ჩავიკოკლოზინო პირი. რა გინდა, ქალო? გოგო, შენ კონკურენტთან მიხვედი და გამასინჯეო ეხვეწები თუ რას აკეთებ? ვაიმე, ვაიმე, ქალო, ჰიპნოზი გამიკეთა, დამაჰიპნოზა. ხო გითხარი, რომ შავი გველია თქო, პატარა შავი გველია. აი ესე თვალებში მიყურებ და ქალო დამაგიპნოზა, დამაგიპნოზა, დამაგიპნოზა. ვაიმე, გამალოცვა მჭირდება. კაი, დადექი, არაფერი არ გჭირდება, დადექი. ხალხი მოდის ეხლა და იქნება დავაინტერესოთ რაღაცნაირად და გავყიდოთ. აბა, სალამი ყველას, ყველაზე მაგარი აქცია მსოფლიოში გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ, ლელას და თამუნას. ყველაზე გემრიელი პასკები პასკებს შორის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთან, აი აქ. უნდა მობრძანდეთ იმ შემთხვევაში თუ თქვენ მიიღებთ 45 ცალ პასკას, 46-ს გადმოგცემთ საჩუქრად მობრძანდით, გეხვეწებით, გემუდარებით, გელოლიავებით. აი ხა რას აკეთებ შენ? პიარს. თუ ანტიპიარს. შარშანდელი პასკებიც გვიდევს. ვაიმე ქალო. არა ქალო, თუ არ იმუშავა. აბა პასკები, პასკები აქეთ! მობრძანდით მეგობრებო, შეიძინეთ პასკები, მას მოჰყვება ნასკები,. თუ არ გნებავთ ნასკები, აგერ ადის პასკები. ოხ, ეს პოეზია, კაი, იქეთ ვიყიდი. მობრძანდით ბატონო, შეიძინეთ პასკა. სალალო აი იქით ადის და ჯეჯილს მოგათმევენ. ორც ასე ვიღებ, კაი? კი ბატონო, მიითვით. აუ, რანაირა ესე შორება, ეს პატარა ყვითელი წიწილა. უკაცრავად, შენ დადიოდი ამაზე თუ საიდან იცი ესენი? მე დაბადებიდან ასეთი ვარ. დაბადებიდან როგორი? იცით როგორ, დედაჩემს რო უნდოდა მშობიარობა, მე რო ვჩნდებოდი, იმ სამშობიაროში არ მინდოდა რაღაცნაირად და სხვა სამშობიარო ვურჩიე. დიახ. არა, წამოვიღებ ხო, სანთელი ვიყიდე უკვე და პასკასაც იყიდეთ ბატონო, ჩვენი პროდუქცია, ჩვენი პასკები ძალიან კმაყოფილი დარჩებით, ძალიან ბედნიერი დარჩებით. აი, აღფრთოვანებული დარჩებით. აუ, არ მინდა, ახლა არ მინდა რა, გეხვეწები. ეჩქარება რა სახლში. არა, არ გეჩქარებოდეთ რა, მე არ ვწუხდები თქვენს გამო, ისე შემიძლია რომ შევწუხდე კიდეც, მაგრამ მე შემიძლია რომ გადაგიდოთ, იცით პასკა. აი, გადაგიდეთ. ეს ამ პასკას ხელი არავინ არ დადოს ამ ბატონისა. არ მინდა, არა, არა, ახლა არ მინდა. არ წუხდები ბატონო. წუხდები. არ წუხდები ბატონო, თქვენ შეგიძლიათ მომბრძანდეთ და შეიძინოთ თქვენთვის გადადებული მაქვს პასკა რა. მე შემიძლია აი შევწუხდე უყურეთ. აი მოუბრუნდი, მე მოbrunებად შემიძლია ბატონო. იცით რა არის? ჩვენ გვაქვს ესეთი აქცია. თუ ჩვენთან შეიძენთ ხუთ ცალ პასკას, მისმინეთ. ხუთ ცალ პასკას თუ შეიძენთ, ამას ყველაფერს ოჯახში მოგართმევთ უფასოდ, სრულიად უფასოდ ჩვენი კურიერი. და ეს ყველაფერი როდია? ჩვენ ასევე გვაქვს აქცია. თუ ჩვენთან შეიძენთ პასკებს, ჩვენი კურიერი, რა თქმა უნდა, უფასოდ მოგართმევთ ამ ყველაფერს და თან შეუძლია გავიდეს თქვენი ახლობლების სასაფლაოზე და გულზე გადააგონოთ სააღდგომო კვერცხი. ასევე შეუძლია რომ თქვენი ნათესავებისთვის, მიცვალებულებისათვის აწიოს ჭიქა და დალიოს. და ეს ყველაფერი სულ რაღაც 50 ლარად. მართლა მაგას გააკეთებს? დიახ, ყველაფერი შეგვიძლია. ჩვენ ყველაფერი. გასვლა. კაი, ვიყიდი მაშინ, შევუკვეთავ რა. კი ბატონო. სალალო იქით არის და ჯეჯილი მოყვება, კი. გილოცავთ აღდგომის მწყინვარე დღეს ასწაულს. ვაიმე ქალო, აი ყველაფერს ფიცავარ მარჯვენა ყურიდან ლოყა მომაძო, ისეთი მეტყველება გვაქვს. გაცხვენია ქალო, უთამოყვარეო არ არის ეხლა? მასე თუ იმსჯელებთ შენ ხელში მე მარტო მკერდი და ბრტყელი ტერფები უნდა ვიყო დარჩენილი. შენც რა კაი გულხოკერა. კაი, მოიცა ერთი წამი. მოიცა. და ეს ყველაფერი როდია? შენ გეძახი გოგონა? 100 ლარს პლიუს კიდე ესეც 200 ლარი. აი, აღდგომის უფლება ვინ მოგვცა? ეს ჩვენი ადგილი იყო თავიდან. ერთი წუთით რა არ მცალია, ჩემ შემოსავლების წყაროებს ვითვლი. და თქვენც დაითვალეთ სხვათა შორის, მაგრამ რა უნდა დაითვალოთ, არაფერი არ გაგიყიდიათ. ეხლა თვითონ ვითვლი და კი მაგის ენა ისე თუ არ დავიხვიე ხელზე რა. იცით რა არის, ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია. მე წავალ პასკებს შევავსებ. რა საზიზღარი გოგოა თქვი რა. აი ხა სანამ გასულია, დრო ვიხელთოთ და იქნება გავყიდოთ რამე რა. აი რაღაცა მოვიფიქროთ. არავინ არ მოდის. მომბრძანდით ჩვენთან, ჩვენ გვაქვს ყველაზე გემრიელი პასკები პასკებს შორის, ყველაზე მაგარი ტკბილეულობები. ერთი წამი, ტკბილეულობა რო ჩაანაცვლო სხვა სიტყვით შეგიძლია? კი, ქალო, სიტყვების მარაგის მოჭირა. მიდი. მომბრძანდით ჩვენთან და ჩვენ გვაქვს ტკბილეულობები, ძეხვეულობები, ყველაფერობებიც. აი ისეთი სიტყვით რო ჩაანაცვლო, სადაც ლ არ იქნება, შეგიძლია? ვიცი ეგეთი სიტყვა? კი, ქალო, ვიცი, ეგეთი სიტყვა. თუთია, მაგრამ ტკბილეულობას არ უხდება, ქალო. აუ, რა გავაკეთოთ ეხლა ყველაფერს ვიცავარ? აუ, მაგარად ავნერვიულდი ეხლა და იცი რომ აი გოგო, ყველაფერს აკეთებს და შენ არაფერს არ აკეთებ. აუ, კარგი რა, ყველაფერს კარგად ვხედავდი, არაფერი არ გაუკეთებია ზედმეტად რა. აი ყველაფერს აკეთებს რომ გაყიდოს. გულხორცო ხარ. დამანებეთ, ქალბატონო, პასკები! დამანებეთ, შეიძინეთ და შეგაფუთხებ ეხლა. დამანებეთ, შეიძინეთ პასკა, გეგონა გოგონა მიშველე რაღაცა მომეხმარე. შეიძინეთ მეგობრებო. ეხლავე გიშველი, ეხლავე. გეხვეწებით რაღაცა, გადი გოგონა, გადი არ მინდა პასკა. ხო. იმ კაცს ორი ფეხი აქვს, ხო? გადი არ მინდა პასკა. ეხლა ეგ არ გააკეთო რაც გაიფიქრე. აი ეხლა ვაიმე. ყურე. ლელა, ეგ არ გა ყველაფერს ფიცავა. გადი! ყველა ამოვიჩე. რა, გემუზარები რა, უნდა ჩაიყო ყველა რა, ყველაზე გემრიელი პასკები. არ მინდა, არ. ვიპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.